12 რო დაიკავებ გადმომეც. ავაჭა, დურბორო. სადა ხა? არჩი. გამი მეორე. მეცამეტე ბატალიონის ბრაუასეულის პირველმა უცხოელმა განვახორციელეთ პატრულირება ავღანურ ძალებთან ერთად, ასევე ამერიკელ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად ბაზა ბაგრამის მიმდებარე ტერიტორიაზე. პატრულირება დასრულდა მშვიდობით და დაუბრუნდით ბაზაზე. ჯიეტებმა და ავღანელმა ძალებმა ქართულ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად განვახორციელეთ ბაზა ბაგრამის მიმდებარე ტერიტორიაზე გარე პატრულირება, რამაც ჩაიერა წარმატებით და დღევანდელ დღეს შევაფასებდი 5-იანზე ნაყოფიერად.